Culos raionis, curort Veșumși, Sahal Hodresa Saul, Șuantoba, Orieta Stormeti, Sahsaniș Navat, Șekrebili cu Adiglobriu Mosahleuba. Teritoria Zemisul, Salgeul Gusada, Adiglobriu Mosahleuba Șoris, conflicti Sacilebis Miznit, Poliția Mgata, Rașe Savami Sihonizievebi, da, Moahtina Matie Tmetizgan distanțireba. Საქართველოს პოლიცია დაიცავს ყველა ჯგუფის, მათ შორის ყველაზე აგრესიული ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას, მაგრამ ამავდროულად გამოიყენებს კანონით განსაზღვრულ ყველა საშუალებებს და არ დაუშვებს, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს დაპირისპირებასა და შეტაკებაში. Მადლობთ. Რაც შეეხება ჟურნალისტებს, ფიზიკური ზეწოლა მოხდა მეცხრე არხი ჟურნალისტებს. Თუ შეგიძლიათ, როგორ ხართ? თუმცა პოლიციამ რეაგირება არ მოახდინა, ამასთან დაკავშირებით როგორ ხართ? Შეგიძლიათ კომენტარი დაუგეთ? Poliția reagirea, armă, ahtina, mescrea, ahtina, jurnalizează fizicul, zăcăvă, spune ahtina.